çayıtır şekitkes. Da am şekitkese ikneba pasuhi bolos da vigat gaimarjus. Ağam, me eseti rami mavi fikrero. Eha şu ditlisada, thorma ditlisaro şeycibreba nu ragatsa arar. Ho bolumda samartliyanda. Eset ragatsa fikro pro. Şu ditlisebi ertmanet şeycibrebiyan. Rahatlı seviyet manası. Böyle sır tanıbari, şesadlı bulu bakındız, gamarcıyoruz. Yoksa çiğda o başı rokum, erti tonar oyağı. 30 kilo da 30 kilo ruda içi de var, vergam var. Ama bu abam ay magalite şu ditli seviyor, amla bir kat heli atıyor, tamam. Şu ditli. Ay Abi nakhe qola ze meti ramdeni aris. Qola ze meti vinarian, aba nakhe. Dres aris bavshebo tsminda Ilia Chavchavadzis. Tsminda Ilia Martlis dabadebis dghe. Da me minda rom eti aseti sitqva davtser. Ne var sesli baba? Rahatsak ya tanıdın mı? Ama. Maş, burada şey ki adam yani ev tırakçıdan gelen matibada, onun çudu tırakç rom gelen matibada, burada şey ki tanıdım. Mart o çudu? Ara maş kardı. Kardı sabah. Abi bu tasvirin baba da şey ki başı organist. Organist. Kardı. Ay madde iki ve sit ko, ay sit meori zaliyen lamaz sit ko. Ay virgatsis ciri gaithavisao. Gaithavisa imas ki anisnas shenis satamasho rome mivitviso. E ki ar ar. Arame aba. Chemetari tai mosqitivso gaireta french igiosro gamemeorda french misautro nervule. Ay shengenatsol egar rezultat ese igi mixtit. Modi ekhla radgan Ilia Chavchavadzis ksenoba io gamodi da erti leksi gvitkhari Ilia Chavchavadzes me ro zalyan miqvars is. Modi gamodi. Sigdilma ragatsa kitkha sitsotskhles. Khoda ra kitkha ekhla chvem unda gavigot. Aba utkhar. Sigdilma kitkha sitsotskhles meg jogi vartushena. Sitsotskhle mase meo gvartsirti ar vartkhena. Zog sitsotskhle aks iseti ar mibrundeba ena. Gnatrops netavs sadakha ismen arshen igrena. Tuk açı çocuklups kahış tuş, maşın gjovi var mena o, da tuk iş tavuş tavuş tuş, rahat kumanda şeyin o. Adam, am neşe nakit rakip. Ve on deli çeyni, saubari şeyhe ba tanak znobas, da kiviliz gatavi sebas. Am ito neşe nakit imlek şirogori ko, sik dil marak ki tkası çocuklus. Romeli gjovi var to, ama romeli problemazat gamovi kurebut. Da. Ara, nahe როგორ არის? Arts ერთი არ ვართლ ხენავ. ბოლომდე დახინებული arts ერთი არ ვართო. ზოგს ისეთი სიცოცხლე აქვს, რომ ენაც ვერ იტყვისო, ენა არ მიბრუნდება ამის სათქმელად. Და ბოლოს ყველაზე აი მთავარი რა იყო? თუ ხალხი ცოცხლობსო, თუ ადამიანი ცოცხლობს ხალხისთვისო, სიცოცხლე ეუბნება. მაშინ მეგჯობი ვარ. და თუ მარტო თავის თავისთვის ცოცხლობსო, მაშინ სიგდილი ჯობი, მაშინ შემჯობი ხარ. ანუ რა? Ay magalitat sakheli rakhia mas tornike ro gaizdeba tornike tu ikneba iseti ro sxebs gamoadgeba megobrebs tavis tan khalakhelebs mezoblebs tel kveqanas mashin ese igi sitsotskhle jobi magram tu vinme ese igi marto tavis tavis tis sitsotskhlebs mashin razrek ekha es flomaster chven amaze kho khshirad gisaubri es flomaster chven tu ar gamogadga და ცხვირი აიბზუა და წავიდა მე თქვენ არ გამოგადგებით. რა აზრი აქვს ეს გინდა ყოფილა გინდა არ? ამის სიცოცხლეს რამე ფასია აქ? ამის არსებობა ხო არა? ადამიანიც ეგრეა. ხო და ახლა ჩვენ მოდი დავიწყოთ თავარი თემა რაც არის. ეს თემა ბევრმა თქვენგან მაიცით, მაგრამ ისეთი მნიშვნელოვანია თან გუშინ იქნა წირვაზე წაკითხული ეს სახარება, რომ ამის გარეშე არ შეიძლება. წარმოიდგინეთ, რომ ეს კაცი არის მდიდარი. მოდი დავაწერ, ეს არის მდიდარი. მდიდარი. ეს მეორე არის გლახაკი. გლახაკი ლაზარე.
ლახაკი ლაზარი. მოკლედ ასეთი რამე ხდება. ეს დიდარი კაცი ყოველდღიურად ძალიან კარგად იკვებება, ნახეს სუფრასთანზის. შეიძლება სუფრასთანზის მერე ძინავს, მერე ისევ. ყოველდღიურად ძალიან ლამაზად იმოსება და ძირფასი შესამოსლით იმოსება. Da ასე ატარებს ცხოვრებას მოკლედ. Da აი ამის ჭიშკართან წევს გლახაკი ლაზარი. Dahi da zağlıbı midiyan da çılılıp sülokavın. Ay nâhı, barbarım, rogo isa qoreli zağlı da xata ise. Tan rogo rukures, tan na uğznavs, xeda ve zağlı. Midiz da çılılıp sülokavs. Nu, drog adis ese, ertim, didariya da, sülmazgariya da, sülkargat gamo ikureba, modi biçe bu ikitari adgil da gadadit. Onu sarı eger çağırtıyor. İki tıcı ki. Maklet her tim didariye de sul gemriye la tik öbe bada lamazda titçamız da lamazda gamo i ureba. Me ore sul mşiyeriye. Sul avatari. Ekle ramokteba. Mokteba es glakak ilazare garda itsuleba. Glakak ilazare garda itsuleba. Da angelozebi წაიყვანენ, აი წარმოიდგინეთ, ზემოთ წაიყვანეს და ეს არის აブラამის წიაღი, აქ არის სულ სიხარული, ესე იგი. ოღონ ახლა ეს ლაზარე უკვე აღარ არის ესე მოწყენილი, როგორც ხორციელი სიცოცხლის ჟამს. უკვე ნახე გახარებულია ლაზარე. მოკდება მდიდარიც. მაგრამ მდიდარს ანგელოზები არ წაიყვანენ. მდიდარს დამარხავენ, მეტი არაფერი არ წერი. Და გაახელს თვალებს, გაახელს თვალებს და დაინახავს რომ არის ჯოჯოხეთში. ნახეთ, ეს აქ ახლა მოწყენილია, აი რა დღეშია, ხედა? ჯოჯოხეთში. და ახლა ევედრება მამა მთავარ აブラამს, მამაო აブラამ, გამოგზავნეო ლაზარეო, რომ თითი ჩააწოს წყალშიო და ენა გამიგრილოსო, იმდენად ვიტანჯებიო აქ ცეცხლის ალით. Ağın eğer uymam ki arı fikrot ro jojo xeçi çetskli antiya da vigatsa stavend da ragat esi gulus mu bas uleri tanjo esegi adam yani ro itanje ba da imde na ti tanje ba ro isis ki ena treba vigatsa meti ay ra ha ti ti ro da söyle tskashi gana ra sisole unam oydas şeyle ba ro it oda da erti 30 litre tskali dagaskan sota şeba ikzno ara ara ha ti ti ro çat oda ragatsa abe gravna ikos ma regets ki ena treba და მამთავრმა აブラამმა უთხრა რომ გაიხსენე შვილო შენო შენ სიცოცხლეში უკვე მიიღეო ყველა სიკეთეო კარგად ჭამდა კარგად იმოსებოდა კარგად ეძინა რბილოგინში და ლაზარემ კიდე არაფერი არ მიიღო ამიტომ შენ აქ ახლა იტანჯებიო და ის კიდე განსვენებულიო გახარებულიო ამას გარდა აი ნახე მე შორიშო შემთხვევით კი არ დავხადე დიდი უბსკრულიო მოკლედ აი აქ არის დიდი უბსკრული რომელსაც ვერც ჯოჯოხეთიდან სასუფეველში ვერავინ ვერ გადაлахავსო და ვერც სასუფეველიდან ჯოჯოხეთში. ანუ თუ ვინმე ჯოჯოხეთში მოხდება, ის მარადიულად დაიტანჯება. თუ ვინმე სასუფეველში მოხდება, მარადიულად სიხარული ექნება. ამ წუთისოფელში როგორ არის? დღეს შეიძლება რაღაცა გიხაროდეს. მოიყვანე კახადა, იქ დაუჭექ შენ თვითონ და მოისვენებს. ამ წუთისოფელში შეიძლება რაღაცა გიხაროდეს დღეს, მაგრამ ხვალ უკვე აღარ გიხაროდეს. აი სასუფეველში სულ სიხარული, ამაზეა ლაპარაკი. ეხლა ნახეთ რა ხდება. ეს მდიდარი კაც, რომელიც თავის ციცოცხლეში ვერ ხედავდა გლახაკ ლაზარეს. რომ გარდაიცვალა პირველი რა ვინ დაინახა? ლაზარი. პირველი დაინახა ლაზარი. ნახეთ როგორ არის საქმე. ესე იგი, ჩვენ თუ რომელიმე ადამიანს არ დაвихმარებით შეიძლება აი ეს გახდეს ჩვენს სამხილებლად რომ გარდაიცვლება შეიძლება გაგახსენდეს აი მე ნეტა იმას დავхმარებოდი იმასაც იმასაც ახლა მე ხო ვიტანჯებ მაგრამ მე რაღა აზრი აქვს არა სანამ ადამიანი ცოცხალია მანამ უნდა დაეხმაროს და აი ეს თავში რო ლექსი ვთქვით ახლა რომლის შემთხვევაში ღირს ციცოცხლე და რომლის შემთხვევაში არ ღირს აბა არ ღირს, იმიტომ რომ არა, იმ ლექსის მიხედვით ეგრეა.
დიდარი მარტო თავის თავზე ფიქრობს და მაშინ ამ შემთხვევაში სიკვდილი ჯობია, ხომ არ თალია? დიდარს რო სხვებზე წეზრუნა, მაშინ სიცოცხლე ჯობია. მაგრამ ამ შემთხვევაში არა. ეხლა თქვენ უნდა მითხრათ, რატო წარწმდა დიდარი? აი რატო დაიღუპა დიდარი? აბა რატი შენ გითხარ? იმიტომ რომ არ უყურებდა სხვას და მარტო თავის თავზე. მარტო თავის თავზე ფიქრობდა. იმიტომ რომ ვერ ჭამდა. იმიტომ რომ ვერ ჭამდა? ახლა ზოგს ბევრი ჭირდება რომ ჭამოს. აბა? გლახა კლაზარეს არაფერი არ გაუყვა, ბარბარე. თავის თავზე ფიქრობდა და სხვა არა. მარტო თავის თავზე ფიქრობდა, აბა? თავის დროზე ყველა არა, ხორციელად ყველა გარდაიცვლება, სახელი გამახსენე? გიო, ხორციელად ყველა გარდაიცვლება. მე ვამბობ, სული რატო წარიწმინდა დიდარმა? რატო დაისაჯა ეს მარადიულა ჯოჯოხეთში ჩავარდა, ეს იცი რა არის? ეს რაღაცა ის კი არ არის, რომ დღეს მოიწყენ და ხვალისო კარხასიაძე იქნება. აბა ანასტასი. ღმერთმა უნდა ეჩვენებინა, რომ თან უნდა გამოიჩინა თანამშრომლობა. ღმერთი მოწყალია, ჩვენ ეს არ უნდა დაგვაიწყოს. ეგ იცი რას ნიშნავს შენ რა თქვი? მე იმის გამო რომ გამოვაჩინო რომ თანაგზნობა კარგია, ერთი შვილი რომ კარგავთ ცემო, ესე იგი რა, ხო შეიძლება ეს? ის შვილი თავისი საქციელით იძება. აბა შენ გითხარ? კეთილი არ იყო. კეთილი არ იყო. მარტო თავის თავზე ფიქრობდა, გესმით? სხვაზე არ ფიქრობდა. თავის თავზე რომ ფიქრობდა, სულ სახში. კარგი. გლახაკი. ხო, ეს სწორ საორძელმა გადაკლაპა. გლახაკი ლაზარე რა მაცხოვნა? აბა ზური. სიხარული ქონოდა, სიხარული ქონდა და რა იყო მიზეზი მისი ცხონებისა? აბა გლახაკი ლაზარე ხორციელად იტანჯებოდა და სულიერად აღარ დაიტანჯებოდა. არ დაიტანჯებოდა და რას აკეთებდა? ითმენდა რაღაცას, ითმენდა გასაჭირს, ითმენდა. აი მაგალითად თქვენი აზრით, ჩვენ როდის მივემსგავსებით გლახაკ ლაზარეს? აი ჩვენი საქციელი როდის მივემსგავსება? აბა ვინც? აბა კარგი გითხარი, აბა. ამას როდესაც გავბრაზდებით და რომ მოვიქნა. აი იცი როდის მივემსგავსებით? მაგალითად რაღაც სათამაშო მოგეწონა მაღაზიაში. შენ დედას ეუბნები ერთხელ, დედიკო ან მამიკო იქნება, მიყიდო ეს სათამაშო. ნუ დედა გეუბნება, ეხლა არ შეგვიძლია ამის იყიდო. და შენ იტყვი, კარგი დედიკო, როცა შეგვეძლება, მაშინ ვიყიდოთ. შენ თუ იტყვი, რომ არა გინდა თუ არა და ცხვის ჩამოუშვებ და აა და ო და მთელ ამბავს ატეხავ და გაიბუტები, მაშინ გლახაკ ლაზარეს ვერ დაემსგავსებ. როცა იტყვი, რომ კარგი, რახან ესეა მოვითმენ, თუ არა გვაქვს მოდი მეც მოვითმენ, გესმით? აი ამ შემთხვევაში დაემსგავსებ. დიდარს როდის დაემსგავსება ადამიანი? დიდარს, აი ამ დიდარს, რას აკეთებდა დიდარს? ჰა? აბა შენ გითხარ. დიდარი ანუ ინდოსტრია და ანუ როცა არავის არ გაუყობს და აი სულ თავის თავზე. თავის თავზე იფიქრებს. აბა შენ რაღაც თქმა გინდოდა ანდრიას გვერდზე აკეთე. წითელი. დიდარი არავის არ აქცევდა ყურადღება და არავის არ უყობდა საჭმელს. არავის არ უყობდა. აი აბა შენ რას გვერდი? კარგი, გავიგე. აბა კიდე. აბა შენ რა სიტყვა? თანაგზნობით არ შეხედავ სხვას. ეხლა ნახეთ რა ხდება. მოდი შენც გითხარი. საერთოდ არ უყურებდი. მაგალითად რომელიმე თქვენგან სათამაშო რო ქონდეს და კარგად გემრიელად თამაშობდეს და რო არ გაახსენდეს, რომ იქნებ ჩემ მეგობარს, არა აქ ის სათამაშო, მარტო მე რო ვთამაშობ, მოდი დაუძახებ და ერთად ვითამაშებ, გესმით? თუ დაუძახებ და ერთად ითამაშებენ, მაშინ ეს უკვე მდიდარივით აღარ იქცევა, ეს უკვე ადამიანივით იქცევა. ეს მდიდარი ადამიანურად არ იქცეოდა ამ შემთხვევაში. მის სიცოცხლეს ამ შემთხვევაში ფასი არ აქვს, სანამ არ გამოსწორდა მარტო თავის თავზე რო ფიქროს. ის ბავშვიც, რომელიც მარტო თავის თავზე ფიქრობს, აი მაგალითად სკოლაში მიხვედი, შენ კანფეტი გიდევ ჯიბეში, შენ თუ ისე ამოიღებ და შეჭამ, რომ სხვა არც კი განაღლებს, ესე იგი რა უკვე მე მაგ და უნდა შევჭამ, აბა რა უნდა ვქნა?
Maşin içodet ro? Ho, ay çum. Ar ega şeyleba. Egre çuma çama ar şeyleba. Maşin sakhshi unda şeçamo da mere tsakhvide. Alo? Misat sarraqs mago. Unda gauqo. Tu ar şeyleba, ay am katsivi didzali simdidri ara gvak, mara. Erti is ro gides, ragatsas nikersia tu, ragatsa, avi re, rebi kia. Is ari im tsuchi sheni simdidre. Da danachenebs tu ara aqt, isini glakhaki lazarebi ari. Khoda. Shen tu gauqof Maxi, Max shen simdidres, ara chotas moutekhav, mere imas, mere. Mashin Merti upro mets moktsens, aba. Unda gadatekh. Aba gio. Erti tkhilis guli 9 dgamam gaiqo. Aba shen rasit. Tu Tu eris venebs esemi bavshu gaiqvane tkhom tu eris. Aba patara bavda aisha shole bavda gaqot mashin unda shen nakhoda ichone chote shole tsano tro aramda gaqvi. O tqvila raton natsqen aba shen rasit. Aris კარგი, მოდი ახლა მე ამასთან დაკავშირებით ერთი პატარა ვიდეო უნდა გაჩვენოთ. მოკლედ, ამ ვიდეოში ჩანს ერთი ადამიანი, რომელიც როგორც ჩანს, მე ახლა აღარ მახსოვს ის დეტალები, მაგრამ ავად არის ეს ადამიანი. აი ადამიანს სიმსივნე რო აქვს. მე ხდება ხოლმე, რომ ქიმიოთერაპიას უკეთებენ და თმების ცვია და ის ზოგი წინასწარვე თავს გადაიპარსავს ხოლმე. ხო და ერთი კაცი მივიდა, დანაკთან საპარიკ მახეროში და უნდა გადაიპარსოს თმები და რა გააკეთეს სხვა დალაქებმა აი ახლა ნუ თანამედროვე ენაზე სხვა სტილისტებმა რა გააკეთეს ახლა გამოჩნდა აბა უყუროთ უყუროთ აბა აი ეს არის ცოტა კარგად არის ჩანს მაგრამ ხედავთ რა ხდება? იმის გამო რომ მარტო ეს არ იყოს თავგადაპარსო. ეგენი თან მეგობრებიც კი არ არიან. შეიძლება უცხოები არიან, მაგრამ თვითონაც გადაიპარსეს თავი რა ოლექს. მოდი მიკამ გადაიპარსეს რომ შეეცოდა და შეეცოდა და თანაგზნობა თანაგზნობა გამოიჩინეს. აბა რა, თანაგზნობა გამოიჩინეს. ვაცადე რომ მარტო თვითონ არ ყოფილიყო ესე. ეხლა თქვენ რომ ვინმე გითხრა, თავი მოდი შენს გადაიპარსო, გადაიპარსავ. კი. გამოუტანე ისა საბა გადაპარ. წაიყვანე და გადაპარს. მიდი ანდრი გაყევი. გაყევი გან. მაგრამ ეხა ერთ საკითხზე უნდა გავამახვილოთ კიდე ყურადღება, რომელიც ბავშვებს მაინც და მაინც არ მოსწონთ ხოლმე. წაიყვან. თანაგძნობა. კანფეტები მერეგიო. თანაგძნობა მარტო გასაჭირში კი არ უნდა გამოხატო. აი მაგალითად მოდი ავიღოთ რაიმე სპორტი. ვიღაცამ გაიმარჯვა. შეერო თანა უგძნო მას, ეგ იცი რამ ხელა ღირსება ადამიანისა? აი რო გაიმარჯვა, ხო უხარია. შენ დამარცხდი, მას უხარია.
იცი და დამარცხებული როცა ღირსეული ადამიანია რასაკეთებს მიდის გამარჯვებულთან ხელს ჩამოართმევს მიულოცავს და გადაეხვევა გესმით იმას ხო უხარია გამარჯვებულს და აი ღირსეული დამარცხება ეგ არის რომ აღიარებ რომ მე დამარცხდი კი არ დაიწყებ რაღაცა მიზეზებს კი შარიანი კი არ უნდა იყო იტყვი რომ შენ სამართლიანად გამარჯვე და გილოცა და აი გაითავისებთ მის გამარჯვებას ეს ადვილი კი არ არის ზოგი ცხვის ჩამოუშევს, გაიბუტება, წამოა, გარისხდება, გაბრაზდება. არა, ზოგი ასე დიცულოვნად მიულოცავს გამარჯვებას, გესმით? აი ახლა დავითი ჭადრაკს თამაშობს კარგად. დავითი რო გამარჯვებს, იმ მეორემ თუ ხელი აკრა და აყარა ეს ჭადრაკი, აღარ თქვენი ჭადრაკი მინდა და არაფერიო. ეგ უღირსის აქციელი იქნება. მაგრამ თუ ხელს ჩამოართმევს და მიულოცავს, ეგ ღირსეული. მოდი ახლა პირიქი თქვა, დაუშვეთ ჩვენ გავიმარჯვეთ. ხო ესეც შეიძლება მოხდეს, აბარ ისთვის თამაშობ, უნდა გაიმარჯვე. რომ გაიმარჯვებ, დამარცხებულსაც უნდა თანაუგძნო. უნდა შეხვიდე მის მდგომარეობაში, რომ ის დამარცხდა. ზემოდან კი არ უნდა შეხედო, რომ აი მე მაგარი ვარ და გაჯობე, არა. უნდა ხელი ჩამოართვა შენს და უთხრა, ნუ გეშინია, სხვა დროს შენ გაიმარჯვე. გესმით, აი შეხვიდე მის მდგომარეობაში, რომ ის ნახე როგორ დამწუხდა ამ დამარცხებით. ხო და ხალხზე შეიძლება მან გამოიმარჯოს, ამიტომ უნდა გამხნევ. ნუ გეშინია ხო? შენ გამოიმარჯოს, ზეგ შენ გამოიმარჯოს. აი ეს არის ღირსეული გამარჯვება და ღირსეული დამარცხება. არა, ეგრე არივარგებს, ეგრე არივარგებს. მოხედე საბამშობელო. ეგრე არივარგებს, მოხედე თამბოს. მოკლედ, მთავარი არ არის ბავშვებო, მთავარი არ არის გამარჯვება და დამარცხება. მთავარი გამარჯვება და დამარცხება არის ღირსების მიხედვით. ვინ როგორი ღირსეული კაცია, გესმით? აბა შენ ის თქვა. ისე, შენ რო გამარჯვებ, იმასაც თუ გაასწავლო, რომ იმანაც გამარჯვე. უნდა ასწავლო, აბა რა, უნდა ასწავლო და გამხნევ და უთხარ რომ ნუგეშინი, აბა შენ ის თქვა. შენ გაიმარჯვე. ხო, აი მაგას თუ შენ ამას იმაშველი? ხო. კარგი, აბაში, კაი, მოდი და. შენ რა გაიმარჯვე? მაგის დაცმა ვიგო, ის უნდა. რომ ისე? მედალი რო იმას ჩამოკიდო? კაი, მოდი ერთი პატარა ვიდეოს ნახოთ, ესეც თანაგზნობაზეა. აბა, მოდი ერთი პატარა ვიდეოსაც უყურო. ძალიან მომეწონა ეს ვიდეო სხვათაში. ცოტა ხანი ვიჭებო. აბა, ეს იყო დიდი ხნის უკან. ერთ პატარა გოგონას მაღაზიის ვიტრინაში მოეწონა კალსაბამი. როცა მან დაინახა ეს ლამაზე გაბრწყინებული თვალებით შეზქებდა. თუ შეიძლება მაჩვენეთ ის ფიროზის სამკაული. ეგ ძალიან ძალიან ძვირადღირებული სამკაულია ბავშვებო. ის პატარა ბავშვმა რა იცის ახლა მოეწონა და შეგიძლიათ თამაზე ჩემი ფუთოთ. მაღაზიის მეპატრონმა გაკვირვებული თვალებით შეხედა პატარას. ამდენი ფულით უგაქვს? გოგონა თავზე დაპარახობდა. მხოლოდ ეს მაქვს. იცით, მინდა საჭუპარი გაუკეთო ჩემს უფროს დას. ჩვენი დედი კობა მეცოლა, ის ზრუნავ ჩვენზე. ძალიან მინდა ეს სამკაული ვაჩუქო და ამით მივანიჭო ბედნიერება. ამის მეტი ფული არ გამოჩინია. ინება. იცოდე, ფრთხილად წაიღე. პატარა გოგო სიხარულით გაიქცა სახლისკენ. საღამოს იგივე მაღაზიაში შემოვიდა ახალგაზრდა, რომელმაც დაახსენა რომ პატარას გავიჭო. ეს მძირი თქვენთან შეიძინეს? რა ღირსის? ნებისმიერი ნივთის ღირებულება ჩემს მაღაზიაში არის შემოგაჩენილი იმის საქმე. ჩვენთვის კონდა რამდენიმე ხოდაფული, ხედა მძივი ნამდვილი ფირუსი, ეს კი ჩვენთვის მიუწვდომელია. მან გადაიხადა იმაზე მეტი, რასაც მე გადაიხდი და მასზე ბევრად უფასი ადამიანი. მან გაიხო რაც კი გააჩნდა.
თვალებიდან ცრემლი წამოუვიდა. Hey. Nahis benden. Teza. Sen bir de 60 kilogram. Başı mı? Ben sana. Bak. Ay ya kara gayi getan video. Abi, abi sen ra gayi get kudret. Patara bavsunda da nahe, rotsa deda garda gutsala o iso chuenze zrunaus. Da undo daro misi amagi daefasebi. Undo daro gaemkhiarulebi. Aba ra, undo daro gaemkhiarulebi. Aba kidev ras rasitqit, aba. Aba vints ar qopila is rasitqis. Aba Anastasia, sen ras. Im gamqidoma, gogona, gogona, tsada puli mis, magram gamqidoma utkhara meza khal gatan. Gaxsot is ro khilsqidi da varsa da banas. Mara mere rogori sikharuli khonda. Rodesats О, дауто, ану, разца цквистис гаакете. Цквистис ро гаакете фрагацас. Мере Бавшеби, რომლებიც ვერისვენებენ, კარგი იქნება, რომ გაიყვანოთ. Შენ რო цквистис რაღაცას გაიგებ, რომ გაახარებ, მერე შენს გახარებული ხარ. Схос როგორც მოექცევი, ჩვენი სიხარული გადის ჩვენი მოყვასის გახარებას. Აი ეს არის კანონი. ვინც ამ კანონს დაიმახსოვრებს და შეასრულებს, ის გახარებული იქნება. ვინც არა, მაშინ ტყუილა დაელოდება სიხარულს, იმიტომ რომ შენ თუ სხვა არ გაახარე, შენ ანაირად გაგიხარდება. კარგი, ახლა ერთი რაღაც მინდა წაიკითხო. აბა მითხარ. მას წინ იმაზე ვეთქვი, თანამდებობა. აბა გითხარ. მას თუ მას იმას არ აქვს და დაეხმარები მას, შენ თუ ფულ შოულობ მას რამდენსაც დაახარჯებ, იმდენს მაინც აიღებ და თან უფალიც მოქცევს ის. აბა რა, უფალი არ დაგიკარგა. ჩხუბში. Და არა მარტო ჩხუბში და კარატეში. აი სხვა რამეში ძლიერი ყოფილა და მე მინდა რომ რაღაც წაგიკითხოთ. მისი ერთ-ერთი დიალოგი ერთ-ერთ ადამიანთან. მოკლედ. აბა ყურადღებით იყავით. თორე ჯეკი ჩანი მოვა მე. მოკლედ. ერთ-ერთი ადამიანი ეკითხება ჯეკი ჩანს. ჯეკ, კმაყოფილი ხარ შენი ცხოვრებით? ჯეკი პასუხობს. იცი ერთხელ ძალიან ბზნული სიტყვები მოვისმინა და უზიარებს ახლა ამ ბზნულ სიტყვებს და ნახეთ როგორი საინტერესოა. შენი რთული და დამღლელი სამუშაო ყველა უმუშევრის ოცნება. აი ვიღაც ფიქრობს რომ დავიღალი, აღარ შემიძლია ამ სამუშაოდ. მაგრამ ვიღაც ეგეც ოცნებობს. ესმის. ვიღაცა საერთოდ არ აქვს და ისეც ოცნებობს შენ რო გაქვს. შენი ცელკი და მოუსვენარი შვილი შობლებს ახებ. ყოველი უშვილოების ოცნება. შენ ამბობ რომ აი მე დავიღალი ამ შვილით, აღარ შემიძლია, კედლებზე დადის. ზოგი ოცნებობს რომ ნეტა მყავდეს და კედლებზე იაროს. შენი ცუდი ჯანმრთელობა განუკურნებელი დაავადების ქონე ყველა პაციენტის ოცნება. ანუ შენ კი ავათხარ, მაგრამ ვიღაცას ისეთი დაავადება აქვს, რომ შეიძლება ვერ განიკურნოს, გასმით. შეუძლებელი კი არაფერი არ არის. ღვთისხელშია ყველაფერი. ის რომ უფალი მალავს შენს ცოდებს ხალხის თვალისაგან, ეს არის ყველას ოცნება, ვინც შერცხვენილია თავისი ცოდების გამო. ანუ ვიღაცის საქციელი გამჟღავნდა და ყველას თვალში შერცხვენილია. გასმის და იმისთვის ოცნებაა, რომ ნეტა ჩემის დაფარული იყოს, ჩემი ცოდები. შენი სიმშვიდე, შენი მშვიდი ძილი, შენი ხელმისაწვდომი საჭმელი, ყველა ადამიანის ოცნება, ვისაც ქვეყანაში ომი აქვს. აი დღესაც არის ქვეყნები, სადაც ომი მიმდინარეობს. ასე თქვენაირად კოხტათ ლამაზად ბავშვები კი არ არიან, არის ქალაქები, შეიძლება ბავშვის ხმა არ ისმოდეს, იმიტომ რომ ბავშვები გახიზნული ხარ. იმათ სიმშვიდე არა აქვთ. გასმით,
შვიდათ რომ დაждები ტელევიზორს ჩართავ თუ საჭმელს ჭამ, იმათ ეს არ აქვთ. გესმით? და ამაზე ოცნებობა. აი მაგალითად ახლა თქვენ შეიძლება რომელიმე თქვენი სათამაშო მოგწყინდათ. და აი ფიქრობ რომ ნეტა ახალი მქონდეს, მაგრამ შენ როგორიც გაქვს ეგეთი ვიღაცის ოცნება არ აქვს ეგეთი. გესმის? შენ შეიძლება ამბობ რომ აი დედა მიბრაზდება სულ, мама მიბრაზდება. შეიძლება ვიღაცას დედა არ აყავს. და იმის ოცნება ის არის რომ ყავდეს დედა. გესმით აი რა შეესაბამება? შენ უნდა დააფასო ყველაფერი რაც გაქვს. ბოლოს და ბოლოს არავინ იცის რა შეიძლება დაემართოს ხვალო. აი რაც გაქვს დღეს ის უნდა დააფასო. მერთმა რაც მოგცა მადლიერი უნდა იყოს იმის გამო. ხო შეიძლება ისიც არა გქონდეს და ისიც სანატრელი გახდეს. გესმით რა შეასაქმე? ამიტომ ყოველთვის უნდა მადლობელი იყოს ღმერთისა. დღეს ეს რაღაც მოხდა, თქვი რომ მადლობა ღმერთო, შემთხვევით არაფერი არ მოხდებოდა. გახსოვთ იმ პატერიკში როა ყველაფერი რასაც ღმერთი მოგივლენს ჩვენთვის უკეთესია. შეიძლება დღეს ჩვენ ამას ვერ ხვდებით, მაგრამ ხვალდაზე გამოცდეს რომ რაც დღეს მოხდა ასე უკეთესი იყო რომ მოხდარიყო. ხო მოგესმით რა ზეალაპარაკი? აბა მას ზოგიერთი ყველაფერში ხარჯავს ფულს, მაგრამ შეიძლება მას ისე გაუჭერდეს რომ ხო აბა, ზოგი იმდენად არის კიდე მიჯაჭული იმ სიმდიდრეს რომ ცოტაც რომ მოაკლდება, მერე უკვე სასწაკეთილებაში ვარდებიან. ახლა დაუბრუნდეთ ისევ ჩვენ თემას. აი მდიდარი რომელიც წარწმნა და აი გლახაკი ლაზარი რომელმაც მოთმინებით სული გადაირჩინა. თვითო ჩვენთანაც ბავშვებო უნდა ყავდეს ერთი თავისი ლაზარე. ვინ შეიძლება იყოს ესეთი ლაზარე? აბა მოთმინე. არა, აი მოთმინება ეს ლაზარეს დამსახურება, აი მდიდრის დამსახურება რა იქნებოდა? ვისაც დაეხმარები. ანუ თვითონ ჩვენთანგან შეიძლება ერთი ლაზარე ყავდეს. ლაზარე სიმბოლურია, თორე იმას შეიძლება გიორგი ერქვა, შეიძლება ვალერი ერქვა, შეიძლება ნათია ერქვა, შეიძლება ვახტანგი ერქვა, ნინო ერქვა. გესმით რა შეასაქმე? ერთი ადამიანი ისეთი უნდა ყავდეს ყველა მორწმუნეს, ვისაც დაეხმარება ყოველთვის და ესე არ დაივიწყებს, როგორც ამ დიდარმა დაივიწყა ეს ლაზარი. კარგი, ახლა მე მგონი გადაგღალით რამდენია?